ქართველი რეჟისორის ფილმს ლოს-ანჯელესისა და ნიუ-იორკის კინოთეატრებში 24 მაისიდან ნახავენ. 18 ივლისს კი ფილმის პრემიერა ათენში იგეგმება. ნიკა აგიაშვილის მწვანე ისტორიას მალე სხვადასხვა საერთაშორისო ფესტივალებზე შეაფასებენ. ჰოლივუდის მსახიობები და ქართველი ჯორჯ ფინი მთავარ როლში. შორენა ყოპალიაშვილი ესაუბრა დღეს ფილმის რეჟისორსა და პროდიუსერს. ნახოთ რეპორტაჟი. ამერიკული ოცნება 50-იან წლებში საბერძნეთიდან ჩიკაგოში 18 წლის ასაკში ჩასულ ფილმის მთავარ გმირს უხდება. ქართული შემოქმედებითი ჯგუფის და რეჟისორის ნიკა აგიაშვილის ფილმს მწვანე ამბავი სულ მალე ლოს-ანჯელესისა და ნიუ-იორკის კინოთეატრებში ნახავენ. ფილმი კომპანია ფარამის ფილმსმა გადაიღო. ეს იყო ჩემი მეორე კინო, რომელიც გადავიღე ჩემ ჯგუფთან ერთად. მქონდა 6 გადაღება დღე. დაბავიღეთ ლოს-ანჯელესში, გადავიღეთ ჩიკაგოში და მერე საბერძნეთში წავედით და იქ დავამატეთ გადაღებები. მქონდა საკმაოდ პატარა ბიუჯეტი, მაგრამ სცენარზე ბევრი კაი მსახიობები წამოყვა და ანუ კარგად წავიდა რა გადაღებები, ამიტომ ჩვენ ძალიან მოულოდნელი ვიყავით ამით. მას არაფერი გააჩნდა, ჰქონდა მხოლოდ იმედი იმისა, რომ ერთხელაც აუცილებლად დაიმკვიდრებდა საკუთარ ადგილს დიდ ქალაქში. ახალგაზრდა ვან ბლაჰაკის როლს ქართველი მსახიობი ჯორჯ ფინი თამაშობს. ფილმში არაერთი ცნობილი მსახიობი მონაწილეობს. რეჟისორის მამა და ფილმის პროდიუსერი დავით აგიაშვილი თბილისში იმყოფება და ქრონიკასთან საუბარში ამბობს, რომ როდესაც მსგავსი დამოუკიდებელი ფილმი ხვდება დიდ კინოეკრანებზე, ეს უკვე წარმატებაა. ფილმში მონაწილეობენ ცნობილი მსახიობები: ბილი ზეინი, ანაბელა სიორა, მალკოლმ მაკდაუელი. ჩემი სურვილია, რომ ეს ფილმი ნახოს ყველა ემიგრანტი. იმიტომ რომ აქ არის ლაპარაკი ახალგაზრდა კაცზე, რომელიც ჩამოდის 50-იან წლებში არაენის მცოდნე $22 ჯიბეში და აღწევს იმას, რასაც ჩვენ მოგმირმა მიახსია. თუ რა გზას გაივლის 67 წლის მწვანე კომპანიის მფლობელი წარმატების მისაღწევად, კინოსურათი მწვანე ამბავი სწორედ ამის შესახებ გვიამბობს. ფილმს მალე რამდენიმე საერთაშორისო კინოფესტივალზე შეაფასებენ.